რა არის რეკონსტრუქციული ბარიატრიული ქირურგია? რეკონსტრუქციული ბარიატრიული ქირურგია ბარიატრიული ქირურგიის მიმართულებაა. გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც პირველადად შესრულებული ოპერაციის შემდეგ პაციენტს არ აქვს შედეგი, ან ვერ მიიღო ის დაგეგმილი შედეგი, რაც სურდა, ან თანდართული დაავადებები, რაც ოპერაციაზე ჰქონდა, არ განეკურნა, არ გადავიდა რემისიაში და რჩება, რთულად მართვადია თერაპიულად და საჭიროებს უკვე განმეორებით რეკონსტრუქციულ რევიზიულ ქირურგიას, ანუ ოპერაციული ტიპის გადაკეთებას. აქედან გამომდინარე, ყველაზე ხშირად სამწუხაროდ რეკონსტრუქციული ქირურგია ჭირდება ისეთ პაციენტებს, ვისაც ცლივი გასტრექტომია აქვს შესრულებული, იმიტომ რომ წონის რევერსი უფრო მაღალი პროცენტით აქვს ცლივ გასტრექტომიას, 30 და დაახლოებით 40-42% აღწერილი არის სხვადასხვა ლიტერატურაში, რომ ცლივ გასტრექტომიის შემდეგ ხდება წონის რევერსი 40%-ში, ბაიპას ოპერაციების დროს 10-15%-ში, 5-7%-ში გააჩნია რა ტიპის ბაიპას ოპერაცია არის გაკეთებული. აქედან გამომდინარე, როდესაც ბარიატრიული ქირურგია პირველად შესრულებული უშედეგოა, დგება რეკონსტრუქციული ბარიატრიული ქირურგიის ჯერი. ჩვენს კლინიკაში აღნიშნული ოპერაციები სრულდება წარმატებით. პირადად.